საუბრისად თქვენ უყურებთ გადაცემა დიალოგს. მე რუსუდან გვარამაძე ვარ. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვა და დახმარება. რა მექანიზმებით ახერხებს ამას არასამთავრობო ორგანიზაცია დემოკრატ ქალთა საზოგადოება? ჩვენი სტუმრები არიან მარინა მოდებაძე, ორგანიზაციის დირექტორი, და მარიამ იველაშვილი, დემოკრატ ქალთა საზოგადოების ფსიქოლოგი. საუბრისად პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. 16 დღიანი კამპანია ქალთა მიმართ ძალადობის, ორკვირიანი კამპანია უკვე დასრულდა. სხვადასხვა აქტივობები და ღონისძიებები გამართეს არასამთავრობო ორგანიზაციებმა, ასევე სახელმწიფო სტრუქტურებმა ამ კამპანიის ფარგლებში. ქაბატონ მარინა, საინტერესოა თქვენ როგორ აღნიშნეთ ეს ორკვირიანი კამპანია სამცხე-ჯავახეთში? დიახ, ქალთა დაცვისა და დახმარების შესახებ ორკვირიანი კამპანია დაიწყო 25-ში, დამთავრდა 10-ში. Და ამ პერიოდის განმავლობაში, ორი კვირის განმავლობაში, ჩვენ ყოველ დღე გვქონდა ღონისძიება, ყოველ დღე გვქონდა აქტივობა. ამ ჩვენი ღონისძიებებით და აქტივობით მოიცავით მთელი რეგიონი. გვქონდა როგორც ჩვენი ინდივიდუალური ღონისძიებები, ასევე გვქონდა ერთობლივი ღონისძიებები ახალციხის ქალაქის მერიასთან, გვქონდა ადიგენში. ადიგენში ჩავატარეთ ორი საზოგადოებრივი პროექტი, რომელიც თვითონ საზოგადოების მიერ იქნა მომზადებული. ეს იყო ნადრევ ქორწინებასა და ძალადობაზე. ახალციხეში გვქონდა აგრეთვე ორი ასეთივე პროექტი, რომელიც ეხებოდა ძალადობას. ჩავატარეთ ფლეშმობი, ჩავატარეთ საინფორმაციო შეხვედრები, გვქონდა ფორუმ თეატრი, გვქონდა ინდივიდუალური კონსულტაციები ჩვენთან ოფისში, გვქონდა გასვლითი შეხვედრები. Და მთელი ეს 16 დღე იყო აბსოლუტურად ამ თემაზე დატვირთული ჩვენი სამუშაო დრო. ჩვენ ოჯახში ძალადობის საკითხებზე არაერთხელ ვისაუბრია ამ სტუდიაშიც. საინტერესოა ტენდენცია როგორია ბოლო პერიოდში, როგორ შეიცვალა გამოვლენის მაჩვენებელი როგორია, იმიტომ რომ არაერთხელ აღვინიშნავს რომ როცა თქვენ დაიწყეთ 2000 წლის წინ მუშაობა, მაშინ ამ საკითხზე საუბარიც კი თითქოს აკრძალული იყო, თუმცა შემდეგ ნელ-ნელა დაიწყეს ამაზე საუბარი თვითონ მსხვერპლებმა. აი ახლა როგორ შეაფასებთ რა მდგომარეობა გვაქვს? ჩვენ გეთანხმებით, რომ მართლა არაერთხელ ვისაუბრია ამ სტუდიაში ოჯახში ძალადობის თემაზე, მსხვერპლთა დაცვასა და დახმარებაზე, და არაერთხელ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ რაც უფრო მეც ვსაუბრობთ, რაც უფრო მეტი ქმედება გვაქვს, მით უფრო მეტი ეს ძალადობის ფაქტები ამოდის ზედაპირზე. ანუ ის იმ ფაქტებს, რომლებსაც მალავენ მსხვერპლები, არ გამოაქცა აშკარაზე, რომლის თქმაც სვენიათ, ეხლა უკვე თანდათან ისინი იხსნებიან, თანდათან უფრო აქტუალიზება ხდება ამ პრობლემის, და უკვე მსხვერპლები ხვდებიან, რომ მათ უფლებებს ვიღაც იცავს, და ეს ვიღაც არის როგორც სახელმწიფო, არის არასამთავრობო ორგანიზაციები, იმიტომ რომ თუ დაუშვათ, კანონი მიღებული იქნა 2006 წელში და იყო მხოლოდ შემაკავებელი და დამცავი ორდერი, შემდეგ სისხლის სამართლის კოდექსს დაემატა მუხლი, შემდეგ 2017-ში სტამბულის კონვენციას მოეწერა ხელი, შესაბამისად 20 კანონში შევიდა ცვლილება. ანუ რა მინდა ვთქვა, მექანიზმების მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების თანდათან უფრო მეტად იხვეწება და ხდება ეფექტური. ამას მსხვერპლიც ხვდება და უფრო თამამად მიდის როგორც ჩვენთან, ისე სამართალდამცავ სტრუქტურებთან, რომ მიიღოს ის სერვისები, რაც მისი ფსიქოსოციალური რეაბილიტაციისთვის არის საჭირო. გამონენის შემთხვევა იმატატა, ეს ძალიან კარგია, თუ სტატისტიკურად აისახება, რომ უფრო მეტი მსხვერპლია, ეს სულაც არნიშნავს, რომ ცუდია. საინტერესოა ასევე თუ შეიცვალა, სწორედ ასე პოზიტიურად თუ შეიცვალა საზოგადოების დამოკიდებულება ფსიქოლოგის მიმართ. ამ შემთხვევაში ძალადობის მსხვერპლების დამოკიდებულება როგორ არიან ისინი? ადრე უფრო მახსოვს, რომ უფრო საუბრობდით ფსიქოლოგები, რომ უფრო ხშირად ამბობდნენ უარს ფსიქოლოგის დახმარებაზე, თვლიდნენ, რომ ეს მეორე ხარისხოვანი იყო, ან მათ მდგომარეობას მნიშვნელოვნად არ შეცვლიდა და საერთოდ არ ჭირდებოდათ ეს მომსახურება. აი ახლა რა ხდება? გამარჯობა, პირველ რიგში მოგესალმებით. ძალიან საინტერესო კითხვა არის და მე 3 წელზე მეტი არის, რაც მუშაობ ამ სფეროში უკვე და ძალიან კარგად მახსოვს. თავიდან
როგორ დამოკიდებულება იყო იმის მიუხედავად, რომ ძალიან ვცდილობთ რომ შეგვეთავაზებინა ფსიქოლოგის მომსახურება და აგვეხსნა მისი მნიშვნელობა მათთვის. სამწუხაროდ მაინც რაღაცა გარკვეული პერიოდის მერე იყო ის მომენტები, რომ აღარ აგრძელებდნენ, თავს ანებებდნენ, პირიქით აგრესიაც უჩნდებოდათ ამის მიმართ, იმიტომ რომ ეხლა როდესაც ფსიქოთერაპიას გადიხარ, იძულებული ხდები, რომ საკუთარ თავში უფრო მეტად ჩაიხედო. რაც საკუთარ თავში და საკუთარ ცხოვრებას უფრო მეტად აანალიზებ, რა თქმა უნდა, ამის მიმართ მეტი წინააღმდეგობა გიჩნდება. იყო ესეთი მომენტები, რომ მე ჩემი თავის გარდა არავის არ ვენდობი. იყო ესეთი მომენტები, რომ გქონდათ განცდა, რომ რაღაცა საიდუმლო უნდა მოეყოლათ ჩემთვის და თავს იკავებდნენ, ხო, ეგონათ, რომ ფსიქოლოგთან ვიზიტი ნიშნავდა ჩემი რაღაცა მშაობნელი საიდუმლოებების გამხელას ვიღაცისთვის. ეხლა მკვეთრად არის შეცვლილი სიტუაცია. ეხლა თავად ითხოვენ ძალადობის მსხვერპლები ფსიქოლოგის მომსახურებას. იმ შემთხვევაშიც კი თუ არასამთავრობო ორგანიზაციასთან არ აქვს შეხება მსხვერპლს და თქვათ პირდაპირ საქმის წარმოება იწყება პოლიციის ჩარევით და ასე შემდეგ, თვითონ ითხოვენ ფსიქოლოგის მომსახურებას და თვითონ პოლიციის თანამშრომლებს მოყავთ ჩვენთან და თავისი ნებით სურვილით გადიან ფსიქოთერაპიას და რა თქმა უნდა შედეგებსაც ძალიან კარგს იღებენ, იმიტომ რომ აი ეს მიხვდნენ, ფიქრობ, უმეტესობა ადამიანებისა მიხვდა ამის მნიშვნელობას და მიხვდა იმას, რომ ბევრად უკეთესი არის საკუთარ თავის შეცვლით დავიწყოთ რაღაცების გამოსწორება, თუნდაც იგივე ძალადობის სიტუაციის გამოსწორება, იმიტომ რომ ძალადობა ორმხრივი პროცესი არის, არ არის ცალმხრივი, მარტო მოძალადე არ ფიგურებს, აქ ფიგურებს მსხვერპლიც თავისი გარკვეული როლებით. როგორ ფიქრობ, რა მიქონია გავლენა გარდა იმისა, რომ ამისთვის ძალიან ბევრს მუშაობს საზოგადოებრივი ორგანიზაციები, ბევრს მუშაობთ, თავის მხრივ მუშაობს სამართალდამცავი უწყებები და ცნობიერება გაიზარდა და უკვე სხვანაირად აღიქმება უკვე ოჯახში ძალადობა. ეს მხოლოდ ოჯახის საქმე აღარ არის, უკვე იქცა დანაშაულად. გარდა ამისა, რას მიაწერა ეს აი ასეთ კარგ პოზიტიურ ცვლილებას? მიაწერი იმას, რომ ზოგადად ქვეყანაში შეიცვალა სიტუაცია. გავაქტიურდით ფსიქოლოგები ამ მიმართულებით, გადავმზადდით, ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. გარდა იმისა, რომ ხა ვმუშაობთ აქ, ხო, უამრავ ტრენინგებს გავდივართ, უცხოურ გამოცდილებებს ვეცნობით, ჩამოდიან ევროპიდან, ამერიკიდან ფსიქოლოგები, მათ გამოცდილებას გვიზიარებენ, მუშაობის სტრატეგიებს გვიზიარებენ, გვასწავლიან და ჩვენც როდესაც ამ ყველაფერს გავდივართ, წავალობთ, ვითვისებთ და შესაბამისად ვიყენებთ მუშაობის პროცესში, ძალიან კარგ შედეგებს ვიღებთ და ძალიან ეფექტური არის და მიხვდნენ. ეხლა ხო იცით როგორც არის ჩვენს ქვეყანაში, ერთმა გაიარა, გაიგო, რომ ვაუ, ის არ ყოფილა, რაც მე მეგონა, საერთოდ სხვა რაღაცა და ძალიან კარგი არის. მე ის ერთი მეორეს ეუბნება, რომ კი, ნამდვილად კარგი არის და სულ არ მიფინანსებდეს, ვთქვათ, არ ვიცი, სახელმწიფო და სულ არ მჭირდებოდეს და არ ვითვლებოდე მსხვერპლად, მაინც ჯობია, რომ გავიარო ფსიქოთერაპია, ვიდრე მე დამჭირდეს, ვთქვათ. აი ეს მომენტი არის უკვე და მე ძალიან მიხარია და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ამ სიტუაციამ ხა თბილისში უფრო ალბათ ორი წლის წინაც უფრო მეტად წამოსული იყო ეს, მაგრამ სამცხე ჯავხეთში რო წამოიწია და ვფიქრობ, რომ ამაში ჩემთან ქალბატონი მარინას წვლილი ძალიან დიდი არის, იმიტომ რომ მიუხედავად შემოთავაზებებისა და ძალიან პერსპექტივებისა და ასე შემდეგ, მაინც ყოველთვის ვაგრძელებ თანამშრომლობას და ყოველთვის მუშაობ ამ ადამიანებთან და ანუ ასე ვთქვათ, რეგიონს არ ვტოვებ, იმიტომ რომ რეალურად უნდა ყავდეს რეგიონს კარგი ფსიქოთერაპევტი, პროფესიონალი, ვინც არამარტო ძალადობის მსხვერპლებს დაეხმარება, არამედ ზოგადად იმედი იქნება, რომ არსებობს რეგიონში და სამწუხაროდ ეს მომენტი არის კიდე, რომ აი თბილისში სად წავიყვანო, როგორ წავიყვანო, ძალიან დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, ხო, იგივე თბილისში წაყვანა, თუნდაც ძალადობის მსხვერპლო ოჯახში ბავშვები რო არიან, თუნდაც თვითონ ქალები, მოძალადეებიც კი ყოფილან ჩვენთან და ამისი სპეციალიზებული კურსებიც გვაგავლი, როგორ უნდა ვიმუშაოთ მოძალადეებთან და რა თქმა უნდა ძალიან კარგი არის. მადლობა, მოხარული ვარ. ძალიან კარგია, ცხადია. ქალბატონ მარინა, მსხვერპლმა ზუსტად უნდა იცოდეს და იმედიანად უნდა გრძნობდეს თავს, როცა ვეუბნებით, რომ აი საზოგადოებრივი ორგანიზაცია, მაგალითად დემოკრატ ქალთა საზოგადოება, გთავაზობს მხარდაჭერას და დახმარებას. რა დაცვის რა მექანიზმები გაგაჩნიათ, ანუ როგო იცავთ, რას თავაზობთ მას თქვენ? დიახ, ჯერ პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ
სხერპლეს კომპეტენციალობა არის ჩვენთან დაცული თუ ეს რა თქმა უნდა მსხვერპლის სურვილი ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მსხვერპლისთვის ეს ერთი შემდეგი ანუ ჩვენ თავაზობთ სერვისებს და ეს სერვისებია იურიდიული სერვისი ეს არის ფსიქოლოგის მომსახურება ეს არის სამედიცინო სერვისი ეს არის სოციალური მუშაკის სერვისი და ეს არის თავშესაფრით მომსახურების სერვისი აი ეს ანუ ჩვენ მთლიანად მთელი სერვისი გვაქვს რაც შეიძლება მსხვერპლს შესთავაზო და მსხვერპლი რომელიც ჩვენ გვაკითხავს თუ ის გადაყვანილი იქნება თავშესაფარში, რა თქმა უნდა იმისთვისაც, ვინც თავშესაფარში გადადის და რა თქმა უნდა იმისთვისაც, ვინც ჩვენთან დადის ისე როგორც კრიზისულ ცენტრში, ვაკეთებთ სპეციალურ გეგმას შემუშავებულს, ანუ მსხვერპლის საჭიროებებზე მორგებულს. თუ რა ჭირდება მას ფსიქოლოგიური მიმართულებით, რა ჭირდება იურიდიული მიმართულებით, სოციალური მიმართულებით და ასე შემდეგ. შემდეგ მსხვერპლთან ერთად თავის საჭიროებების მიხედვით ჩვენ ვიწყებთ ნაბიჯების გადადგმას და ვაკეთებთ სპეციალურ კიბეს იმისთვის, რომ დღეს რა დონეზე იყო ეს მსხვერპლი, ხვალ რა დონეზე ავიდა, ზეგ რა დონეზე და თუ ადრე ძალიან ძნელად ხდებოდა აი ამ სერვისებში მსხვერპლის ჩართვა. ეხლა პირიქით, როგორც მარი მაგნიშნა, პირიქით თვითონ ითხო ეს სრულ სერვის. ჩვენ ქონდა შემთხვევები, როცა ითხოვდნენ ხოლმე სასულიერო პირის მომსახურებას ფსიქოლოგის ნაცვლად, კი? ითხოვდნენ ხოლმე, რომ აი სასულიერო პირს გავესაუბრები. ეხლა იმდენად არიან ინფორმირებულები უკვე და ამ ინფორმირებულობაში რა თქმა უნდა ეს მედიის როლიც არის, იმიტომ რომ პრობლემის აქტუალიზება ხდება მედიის სხვადასხვა მედია საშუალებებით, რა თქმა უნდა ჩვენი როლიც არის და რა თქმა უნდა სახელმწიფოსაც უამრავი საინფორმაციო საშუალებები აქვს იმისთვის, რომ ფაქტიურად ადამიანების ცნობიერება გაიზარდოს და გამოვლენის კუთხით გაუმჯობესებულია საქმიანობა და ჩვენთვისაც გაუმჯობესებულია იმ კუთხით, რომ დაუშვათ ადრე ჩვენ მექანიზმი მქონდა სამართლებრივი მხოლოდ ის, რომ პოლიცია დაუშვათ შემაკავებელ ორდერს ან დამცავ ორდერს გამოუწერდა და ამ შემაკავებელ და დამცავი ორდერის ეფექტურობა იყო დაბალი, თუმცა თავის დროზე თავის საქმე გააკეთა ამ ორივემ, იყო ეფექტურობა დაბალი და ნუ ეხლა ძალადობის შეკავება იმ პროცენტით, რაც საჭირო იყო, მაინც არ ხდებოდა და ამიტომ არასამთავრობო ორგანიზაციების ინიციატივით შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში 151 პრიმა მუხლი, რომელიც ასე იგი თუ მსხვერპლი თუ მოძალადე მსხვერპლზე ძალადობს არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით, ერთ წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება მას და აგრეთვე გამკაცრდა შემაკავებელი ორდერის დარღვევის შემთხვევაში უკვე პასუხისმგებლობა ეკისრება სისხლის სამართლის. ისე რომ აი ამ გამკაცრებამ ფაქტიურად და კანონის დახვეწამ გამოიღო ის შედეგი, რომ ჩვენი მუშაობაც უფრო გაუმჯობესდა ფაქტიურად და გაუმჯობესებასთან ერთად უფრო მეტი მსხვერპლი მოდის ჩვენთან, უფრო გამრავალფერონდა და თუ უფრო მეტი მსხვერპლი მოდის, ესე იგი უფრო მეტი მსხვერპლის დაცვის შანსი გვიჩნდება, ხო? ანუ უფრო მეტი ადამიანი გადის ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას, ნაწილი იწყებს დამოუკიდებელ ცხოვრებას, ნუ ნაწილი ბრუნდება თავის მეუღლეს და ყოველ შემთხვევაში, როგორც მარი აღნიშნა, ანუ ხდება ქცევის კორექცია როგორც მსხვერპლის, ასევე მოძალადის და ამას თავისი ეფექტი მოაქვს, რა თქმა უნდა. აი ამ შემთხვევაში თუ ბრუნდება მსხვერპლის მოძალადესთან და ეს არ არის ისუიათი შემთხვევა, ხომ? რაში ეხმარება ფსიქოლოგთან გავლილი ფსიქოლოგის კონსულტაციები, მოკლედ ფსიქოლოგის დახმარება მსხვერპლს თუ მოძალადეს? ამ შემთხვევაში ორივეს ალბათ ორივეს ცხადია, მაგრამ უფრო მეტი ალბათ მსხვერპლი გეყოლებათ, მსხვერპლი მოგმართავთ შესაბამისად მსხვერპლს. პირველ რიგში აი სულ მინიმალური საკითხით რომ ვისაუბროთ ამაზე, ფსიქოგანათლება უკვე ნიშნავს, რომ რაღაცა იარაღი მაქვს მე ჩემს ხელში, როგორც არ ვიცი მსხვერპლს თუნდაც,
იმიტომ რომ თუნდაც რომ როდესაც ვიცი რომ რა სახელი ქვია რომ ამას რო აკეთებს ის ადამიანი ჩემთან მიმართებაში თქვა ამას манипуляция ქვია ამას ძალადობა ქვია ამას რა არ ვიცი რაღაცა შეურაცხყოფა ქვია და ასე უნდა მესმოდეს როგორც არის და რო არის ამის პრობლემა რომ არ ხდება სწორად გამიჯნა ყველაზე მთავარი პრობლემა არ ქვია თავის სახელი ყველაზე მთავარი პრობლემა არის ეს манипуляციას როცა სიყვარული ქვია ძალიან დიდი პრობლემაა ხო ეს და როდესაც უკვე იცის მსხვერპლა რომ აი ამ სიტუაციაში ეს ადამიანი ჩემ ცდილობს манипуლირებას უკვე აღარ მისცემს იმის საშუალებას რომ იმანიპულიროს აღარ მიიყვანს საქმე სიქამდე რომ არ ვიცი მისცე საშუალება რომ იძალოს გარიდების მექანიზმებს როგორ გაერიდოს როგორ დაიცვას და ამით უმეტეს აი როდესაც სამართალ დამცავი ორგანოების ჩარევა ხდება უმეტესობა მოძალადეებისა უკვე შეშინებულებიც არიან, უკვე თავს იკავებენ და ერიდებიან თვითონ. არ ვიცი, თუ მანამდე სვამდა, ახლა აღარ სვავს, სმას ერიდება. ცდილობს რომ, არ ვიცი, რაღაც საქმით დაკავდეს, ცდილობს რომ, არ ვიცი, უფრო მეტი დრო თქვათ მშობლებთან გაატაროს და არა თავის სულთან იმის გამო რომ არ მოუვიდეთ კონფლიქტი და რაღაცნაირად შეინარჩუნონ ოჯახი. ძალიან ინდივიდუალურია ზოგადად ეს სფერო და საკითხი, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ როდესაც მსხვერპლიც და მოძალადეც ინფორმირებულები არიან, რომ რა არის სწორი, რა არა სწორია, რას რა შედეგი შეიძლება მოყვეს, რას რა სახელი ქვია და რომ გამიჯნავენ, ასე ვთქვათ, რომ რა არის სიყვარული და რა არის ძალადობა, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ესეთი აღქმა, რომ სიყვარული და ძალადობა რაღაცა ერთიანია. რატომ ეს რატომ არის? რატომ არ ქვია ყველაფერს თავის სახელი, თუნდაც ამ შემთხვევაში ოჯახის ურთიერთობაში ცოლის არ ვიცი, შესაძლებელია ეს იყოს რაღაცა ჩვენი წარსული გადმონაშთების შედეგი და შესაძლებელია ეს იყოს რაღაცა დამახინჯებული სტერეოტიპების არსებობის შედეგი. ანუ ის რომ მაგათ ცოლის ჩხუბი ოჯახის საკითხია და არა მარტო, აი მაგათ მე პირადად მქონია ეს ადამიანებთან ურთიერთობა, ვინც თვლის რომ სწორედ რომ ძალადობა არის კაცის თვის მამაკაცურობის დამახასიათებელი ერთ-ერთი თვისება. აბა ქმარმა თუ არ დაგიყვირა, თუ არ დაგარტყა, თუ არ ქცემა, თუ არ გაგიბრაზ და როგორ შეიძლება ვერც ერთი ქალი ვერ იგრძნობს ესეთი კაცისგან, რომ მას უყვარს და აფასებს. ასეთი არასწორი სტერეოტიპები არსებობს ჩვენ საზოგადოებაში და ძალიან სამწუხაროა რომ არსებობს, მაგრამ აი სამცხე-ჯავახეთის რეგიონს მთლიანად მოვიცავთ, ჩვენ უამრავ შეხვედრას ვატარებთ და ეს არ ეხება მარტო ქალაქს და რეგიონს და ცენტრალურ ადგილებს. ჩვენ დავდივართ ძალიან, არ ვიცი, მაღალმთიან სოფლებში, ისეთ სოფლებშიც კი დავდივართ, სადაც მარტო შეიძლება 20 კომლი იყოს მარტო და ყავს ყველგან წარმომადგენლები და აი რაღაცნაირად იმედია ეს ხალხისთვის და მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იმ 20 კომლიდან, არ ვიცი, 15 ფიქრობდეს, რომ ძალადობა ნორმა არის და სწორი არის, ხუთიც რო ფიქრობს, რომ არასწორია, ძალიან დიდი შანსი გვაქვს და ძალიან დიდი ალბათობა, რომ იმ 15 და ნენელა ყველამ შეიცვალოს ამასთან დაკავშირებით აზრი. გასაგებია, ძალიან საინტერესო და მე მოგვიანებით კითხავ, რას ამბობენ მოძალადეები, იმიტომ რომ თქვი, რომ ასეთი პაციენტები, ასე ვთქვათ, ყოლიათ. თუმცა მანამდე, ქალბატონ მარინა, ამ შემთხვევაში მთავარი მხარდაჭერა, რაც ასევე სჭირდება მსხვერპლს, არის სამართალდამცავი უწყებები. არაერთი პრეტენზია მოგვისმენია მათ მიმართ, ხო, რომ რაღაცები არაეფექტურია, როგორც უკვე აღნიშნეთ. საინტერესოა, ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ თანამშრომლობენ, როგორ თანამშრომლობს სამართალდამცველები საზოგადოებრივ ორგანიზაციებთან. ჯერ წინა კითხვას დავამატებდი ერთ, ანუ თქვენ კითხვას გავცემდი ძალიან მოკლე პასუხს, ანუ ძალადობა არის ციკლური ხასიათის. რატომ შედიან შეცდომაში, ანუ მსხვერპლები? დაუშვათ, ერთხელ რომ მოხდება რაღაც ძალადობა, შემდეგ ესე იგი იწყება შემდეგი ციკლი, ეს არის თაფლობის თვეკვია და ამ შემთხვევაში საერთოდ შეცვლილი აქვს მოძელადეს თავისი ქცევა, თავისი ქცევის კორექცია გაკეთებული და იქცევა
აი საუკეთესოდ და ამ შემთხვევაში უკვე მსხვერპლი ფიქრობს რომ გამოსწორდა და ის კიდე ერთხელ ტყუდება რომ გამოსწორდა და კიდე იწყებს მასთან თანაცხოვრებას მაგრამ რაღაცა პერიოდის შემდეგ ის იწყება ძალადობა და აი უკვე რამდენჯერმე რომ მსხვერპლი შეცდომაში შევა და ბოლოს რომ დარწმუნდება თვითონ რომ არა თურმე ეს ძალადობა ყოფილა და არავითარი გამოსწორება სახეზე არ არის მერე უკვე იწყებს ჩვენთან მოსვლას პოლიციაში მისვლას და ასე შემდეგ ანუ თვითონ მსხვერპლმა უნდა გაითავისოს როგორც მარიმ აღნიშნა რომ ის ნამდვილად მსხვერპლია და რა ტიპის ძალადობა მის მიმართ ამიტომ აქ მნიშვნელობა ძალიან დიდი იმას თუ რამდენად ინფორმირებული იქნება ეს თუ ის ადამიანი ეხლა რაც შეეხება სამართალდამცავებთან ურთიერთობას, ჩვენ თქვენ იცით, რომ ძალიან დიდი ხანი ამ თემაზე მუშაობთ, 2001 წლიდან და კანონი 2006 წელს იქნა მიღებული, ანუ ფაქტიურად შიშველი ხელებით დავიწყეთ მუშაობა, არავითარი კანონი, არავითარი სამართალდამცავების ჩარევა და ასე შემდეგ და პრობლემასთან შეჭიდება მარტო გვიხდებოდა და ამბობდნენ კიდევაც ჩვენ ორგანიზაციას ესე რას არ მოიგო გონებენ და რაზე იწყებენ მუშაობას. მაგრამ თანდათან ვითარდება საზოგადოება, ვითარდება საერთოდ ზოგადად ესა თუ ის საქმიანობა და მათ შორის ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვა და დახმარება და პრევენცია ძალადობის. კანონი იქნა მიღებული, უკვე სამართალდამცავები ჩაერთენ, რა თქმა უნდა. თავიდან როგორც ყველა კანონს, ამ კანონსაც ჰქონდა მის იმპლემენტაციას, რა თქმა უნდა გარკვეული ლაფსუსები ამ იმპლემენტაციაში, ჩვენც ვიყავით ხელშეწყობაში, ჩვენც ვიყავით ჩართულები და ასე შემდეგ, მაგრამ ეს დასაწყისი. შემდეგ რაღაც განვითარების პროცესები გავიარეთ და ამჟამად უკვე ესე იგი სამართალდამცავების ქმედება არის ძალიან ეფექტური შემიძლია ვთქვა, იმიტომ რომ პოლიტიკა შეიცვალა ზოგადად. სამართალდამცავების მიდგომა ოჯახში ძალადობის თემასთან შეიცვალა. თუ ადრე მაგალითად ჩვენ პოლიციაში მივდიოდით მსხვერპლთან ერთად და პოლიციელებს ეს ღიმილს გვრიდა, ეხლა უკვე არა, ეხლა პირიქით აფასებენ ისინი რა თქმა უნდა ჩვენ ჩარევას, ჩვენ ქმედებას, ჩვენ ძალისხმევას და რა თქმა უნდა თვითონაც უსწრაფესად იღებენ უკვე გადაწყვეტილებებს თან იმანაც შეუწყო ხელი რომ თუ მაგალითად ადრე შემაკავებელი ორდერი უნდა სასამართლოს დაემტკიცებია ამას დრო ჭირდებოდა იმ რაღაც გარკვეულ პერიოდში დანაშაული კიდე ხდებოდა დაუშვათ იგივე ოჯახში და ეფექტური არ იყო ეხლა იმ წამშივე წუთშივე შედის კი იმ წუთშივე შედის ძალაში და ამან ავტორიტეტი მოუტანა როგორც სამართალდამცავ სტრუქტურებში მომუშავე ადამიანებს ისე რა თქმა უნდა ჩვენც რომ უცებს სწრაფი რეაგირება ხდება ამ ყველაფერზე და თან ესე იგი თავშესაფრების რაოდენობა გაიზარდა სახელმწიფო თავშესაფრების ჩვენ რომ მუშაობა დავიწყეთ ერთი თავშესაფარი იყო ჩვენთან და მეორე იყო თბილისში ეხლა უკვე რამოდენიმე სახელმწიფო თავშესაფარია და ფაქტიურად მსხვერპლის ქუჩაში დატოვება თუ რა თქმა უნდა იმას მსხვერპლის სტატუსი აქვს ან აღზრულია მოძალადეზე და ის დაზარალებულად არის ცნობილი ან თუ შემაკავებელი ორდერი აქვს ან თუ სტატუსი აქვს მინიჭებული არც ერთ შემთხვევაში ქუჩაში მისი დატოვება არ ხდება ანუ უკვე მექანიზმები დაცვის და დახმარების უფრო ეფექტური გახდა ეფექტურობამ გამოიწვია ის რომ ინტერსექტორული საქმიანობა უფრო მჭიდრო გახდა პოლიციელებს უტარდებათ უამრავი ტრენინგები წინათვეში ჩვენთანაც იყო ეს შინაგან საქმეთა სამინისტროს ეგიდით მთელი რეგიონიდან იყვნენ პოლიციელები ჩვენთან თანამშრომლობით ძალადობის ეროვნული ქსელის ორგანიზებით ჩატარდა და პოლიციელების ტრენინგი ამ ქსელის წევრები ჩვენ ვართ და ასე ჩატარდა სხვა რაიონებშიდაც ამ ყველაფერმა გამოიღო ის შედეგი რომ საზოგადოებრივი ორგანიზაციების არასამთავრობო ორგანიზაციების და სამართალდამცავი სტრუქტურების ურთიერთთანამშრომლობა გაიზარდა გაფართოვდა რამაც ეფექტი მოგვცა მოძალადეებს ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციაში. აი ძალიან საინტერესოა, რამდენი მაგალითად რამდენი ყოლია მოძალადე პაციენტი და როგორია მათი დამოკიდებულება? სამწუხაროდ ბევრი არა.
Da მათი დამოკიდებულება აი სიმართლე რომ გითხრათ სადაც როგორ მომიდნენ თქვენამდე საინტერესოა იზოლებით და აი რატო შეიძლება გადაწყვეტოს მოძალადები რომ უნდა ნამდვილად დაინახოს პრობლემა თავის თავში და მივიდეს ფსიქოლოგთან ხო უმეტესად იმიტომ რომ ფიქრობენ რომ თუ მე ვივლი ფსიქოლოგთან ამითი რაღაცა არ ვიცი სასამართლოში გამომადგება ეს რაღაცა სხვა რაღაცების გადაწყვეტაში გამომადგება ცოლშვილის დაბრუნებაში გამომადგება და ასე შემდეგ თუმცა არის ისეთი შემთხვევებიც როცა თვითონ მოძალა და მართლა განიცდის იმ თავის ჩადენილ საქციელს და უჭირს ახსნა იმისა რომ როგორ აკეთებს ამას, რა ემართება იმ დროს, როდესაც ამას აკეთებს. უმეტესად, როდესაც ეს ციკლი მეორდება, მერე ამ ციკლის მერე მოძალადე ნანობს, თხოვს პატიებას, ყველანაირი გზით აბსოლუტურად ხდება, არ ვიცი, საუკეთესო ადამიანი, როგორც ქალბატონმა მარინა მახსენა. Და მერე ისევ რაღაცა პატარ-პატარა რაღაც ნაბიჯებით, როგორც არის ამ ციკლში მოცემული, მერე ისევ იწყება ნენელა-ნენელა გამწვავება და ყოველ ჯერზე, რამდენჯერაც მეორდება ეს ციკლი, ყოველ ჯერზე უფრო მეტად ძლიერდება ძალადობის ხარისხი. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს. თუ თავიდან იწყება რაღაცა მანიპულაციებით, რომ იქ არ წახვიდე, ეს არ გააკეთო და ასე შემდეგ, მერე თუ გრძელდება, თქვა, სახეში ხელი შემოკლებით, მერე უკვე შეიძლება დასრულდეს ძალიან სერიოზული ფიზიკური ზიანის მიყენებით და სიცოცხლისთვის საშიში, რა თქმა უნდა. Და თვითონ მოძალადე სამწუხაროდ ამ ყველაფერს ვერ ხვდება, ვერ აკონტროლებს საკუთარ თავს. არ ვიცი რა უშლის ამაში ხელს, ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ მაგალითად ნარკოტიკულ საშუალებებზე არის მიჯაჭვული, ზოგ შემთხვევაში ალკოჰოლურ საშუალებებზე არის მიჯაჭვული, ზოგ შემთხვევაში ისედა ისე სტერეოტიპები და ზოგ შემთხვევაში კი არა, უმეტეს შემთხვევაში კიდე არის ის, რომ არ გვაქვს დიალოგის და საუბრის კულტურა და ძალიან გვიჭირს კომუნიკაციის დამყარება ერთმანეთთან და როცა კომუნიკაციის დამყარება გვიჭირს, შესაბამისად ჩვენი სასაუბრო ენა ხდება ძალადობა. უმეტესად ასე ხდება. როდესაც აი იმ ყველაფერს იაზრებენ მოძალადეები, თუმცა ძალიან კიდევ გეტყვით, რომ ძალიან რთული არის მათი ნებაყოფლობით დაყოლება იმაზე, რომ გაიარონ ფსიქოთერაპიის კურსი. იმ შემთხვევაში, როცა გადიან, ძალიან რთული არის მათთვის არამარტო ფსიქოთერაპიული მუშაობა თვითონ, არამედ ბევრ რაღაცაზე გვიწევს კომპლექსურად მუშაობა. იქ არის ცნობიერების შეცვლიდან უნდა დავიწყოთ, მათი შეცვლა, წარმოიდგინეთ, ის რაღაცა დამოკიდებულებები, შეხედულებები, სტერეოტიპები, არ ვიცი, გრძნობები, ემოციებში გარკვევა, ყველაფერი ერთდროულად ხდება და საკმაოდ ხანგრძლივი და რთული პროცესია და ძალიან იშვიათად, რომ ამ პროცესს ბოლომდე ვინმე გაყვეს. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი არა. ერთ-ერთი პრევენციის საშუალება იმისთვის, რომ განმეორებითი ძალადობები თავიდან არ ავიცოთ, აუცილებელი უნდა იყოს გარდა იზოლირების, რასაც რა თქმა უნდა ძალიან კარგია ყველაფერი, რაც მოხდა, რაც შეიცვალა და როგორც შეიცვალა, მაგრამ უმჯობესი იქნება და უკეთესი იქნება. აი ბოლოს რო ვიყავით ტრენინგებზე, პოლონეთში აქვთ ესეთი პრაქტიკა, რომ მოძალადე ძალდატანებით გადის ფსიქოთერაპიას აი პატიმრობის და იზოლაციის პროცესში, ვალდებულება, ასე ვთქვათ, რომ გაიაროს და ძალიან კარგი და ეფექტური შედეგები დადოთ სხვადასხვა პოლონეთმა. რა თქმა უნდა, კულტურულად და ყველანაირად განსხვავდებიან, ვთქვათ, იქაური ადამიანები ჩვენგან, თუმცა ყველა ვართ ადამიანები და აი ეს მიდგომა, რაღაცების შეცვლა, რაღაცების დანახვის უნარი უკვე შანსი არის იმისა, რომ შეიცვალოს ზოგადი სიტუაცია. შეიძლება კარგი მაგალითად გადმოვიღოთ და რომელიც ჩვენთან გაამართლა. ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ფაქტიურად კი გადიან რაღაცა გარკვეულ კურსს, ახლა მოძალადებთან ჩვენ მდენად დიდი შეხება არ გვაქვს, თუ მითუმეტეს პატიმრობაში არის, ვერანაირად ვერ ვხებით. უკეთესი იქნება, რომ იმ პატიმრობის პროცესში იყოს მათთვის რაღაცის მომცემი, პროდუქტული, შედეგიანი, რომ იქიდან რომ გამოვა, გაცნობიერებული, უფრო მეტად გაბოროტებული კი არ გამოვიდეს, არამედ გაცნობიერებული ხონდეს და შემცირებული იყოს მინიმუმამდე დაყვანილი ყოველ შემთხვევაში ძალადობის ჩადენის რისკი. მადლობა, ქალბატონმა ნადია, დიახ, პრევენცია, დიახ, ხმით და პრევენციაზე ვიდეო გადავიდეთ. ერთს დავამატებ კარგ შედეგებთან დაკავშირებით. ანუ მე წლების წინ, როცა ვიმყოფებოდი შვედეთში,
მათი გამოცდილების გაზიარების მიზნით და შემდეგ პოლონეთში ხლა მარი რაც აღნიშნა იყო ერთი ასეთი მექანიზმი რომ თვითონ მოძალადე გაყავდათ ოჯახიდან და მაშინ ჩვენთან მხოლოდ და მხოლოდ მსხვერპლის გადაყვანა ხდებოდა თავშესაფარში მაგრამ ეხლა ეს უკვე ჩვენთანაც მოქმედებს ანუ მოძალადის გაყვანა ოჯახიდან პოლიციელს შეუძლია რომ შემოკავებელ ორდერს გააკეთებს მან პერიქით მსხვერპლი კი არ წავიდეს თავშესაფარში ანუ მოძალადე გაუშვას ოჯახიდან და სხვათაშორის ეს მექანიზმი ძალიან კარგად მუშაობს იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში თუ კაცი იყო მოძალადე ქალს უშვებდნენ სახლიდან და ეს კაცი რჩებოდა ისე ისე მოძალადე სახლში და თავის გარემოში მშვენივრად და ქალს უწევდა ბავშვებიანა წასვლა ეხლა დააშავა თვითონ უნდა აგოს პასუხი და წავიდეს ოჯახიდან და ეს ძალიან ერთ-ერთი კარგი მექანიზმია და მე მაგალითად მოხარული ვარ რომ ეს უკვე ჩვენ ქვეყანაშიდაც არის და კანონიერად და მოქმედებს ეს რაც მინდოდა დამემატებია. და მე მინდა გადავიდე პრევენციის საკითხზე, ასევე და მსხვერპლთა დაცვა ითვალისწინებს თქვენი პროგრამები და ასევე პრევენციას. რაც ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ ახერხებს, საერთოდ როგორ შეიძლება მოხერხდეს ძალადობის პრევენცია. ნამდვილად შეიძლება რომ მოხერხდეს და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს ამის. Თუ მაგალითად ესე იგი მსხვერ პოტენციურმა მსხვერპლმა იცის მოსალოდნელ თავის მიმართ განსახორციელებელ მაგალითად ძალადობაზე იმას რახან აქვს ინფორმაცია ძალიან ბევრი ქმედება შეიძლება განახორციელოს რითიც შეიძლება თავი გადაერჩინოს ან სულაც განერიდოს ან და ჩარიოს დაუშვათ ის ადამიანები ვინც ავტორიტეტულია მისი ოჯახისთვის ან შეიძლება ჩარიოს სამართალდამცავები ჩარიოს არასამთავრობო ორგანიზაციები და ასე შემდეგ გარდა მაგისა ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება იმას რომ დაუშვათ შემსწრეები ასე ქვია შემსწრეები ვინც ძალადობას შეესწრებიან ისინი ინერტულები იყვნენ სულ მუდამ და აი მათი გააქტიურება რომ დაუშვათ თუნდაც ერთ ხმაურზე მეორე დაბრახუნებაზე და ასე შემდეგ ანუ კედლები და როცა ხმაური გამოდის ისინი იღებენ უკვე ზომებს და რეკავენ 112-ში თვითონვე შედიან დასახმარებლ და ასე შემდეგ ადრე იყო ისე როგორც თქვენ თავიდან აღნიშნეთ რომ სხვის იჭირი ღობის ჭირი სხვის ოჯახში რატო უნდა ჩავერიო და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი მოიტანა იმან რომ ჩვენ არაერთი საინფორმაციო შეხვედრა და არა მარტო ჩვენ არაერთი მაგალითი იმისა თუ რა შედეგი გამოიღო ჩაურევლობამ გვაქვს ამასთან დაკავშირებით ფორუმ თეატრები გვაქვს ფლეშმობები გვაქვს საინფორმაციო შეხვედრები აქვს სადისკუსიო შეხვედრები თვითონ სახელმწიფოს შინაგან საქმეთა სამინისტროს აქვს კლიპი ამასთან დაკავშირებით აი ალბათ თქვენთვისაც ნაცნობია ეს რომ მეზობელი რო აგვიანებს ქმედებას და მე უკვე გარდაცვლილი ხდება როგორი ფატალური შედეგი აი ეს ყველაფერი ადამიანების ცნობიერებაზე რა თქმა უნდა მოქმედებს და ცნობიერების გაზრდა ამა თუ იმ პრობლემის მიმართ ავტომატურად ნიშნავს ამ პრობლემის საწინააღმდეგო ქმედებას იმიტომ რომ უკვე ადამიანები ხვდებიან ეს არის ცუდი ეს არ არის მხოლოდ ოჯახის საქმე ამას ჭირდება ჩარევა და ფაქტიურად ყველას ვალია ის რომ ოჯახი გადაარჩინოს ძალადობისაგან და იმ ფატალური შედეგებისაგან რაც მაგალითად ჩვენ აი სულ ცოტა ხნის წინ ხაშურში სულ ცოტა ხნის წინ კახეთში სულ ცოტა ხნის წინ აჭარაში და ასე შემდეგ ვიხილეთ და ძალადობის ძირითადად როდის ერთვება ფსიქოლოგი ნებისმიერი ძალადობის შემთხვევაში ფსიქოლოგი საჭიროა ფსიქოლოგის დახმარება თუმცა ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე რა სახის ძალადობის დროს არის განსაკუთრებით აუცილებელი ფსიქოლოგიური ფიზიკური ეკონომიკური არ ვიცი როდის უფრო მეტ ყველანაირი სახის ძალადობის დროს აუცილებელია ფსიქოლოგის და ფსიქოთერაპევტის დახმარება ამ შემთხვევაში როდესაც ჩვენთან მოდის მსხვერპლი ჩვენი გუნდი მე სოციალური მუშაკი, იურისტი, ალბათ ტონი მარინა, ვიკრიბებით.
და წერთ სამოქმედო გეგმას, ანუ ვადგენთ ზოგადად მსხვერპლის საჭიროებებს, რა საჭიროებებიც დასჭირდება იმის მიხედვით, მე წერთ სამოქმედო გეგმას. Თუ ჩაუთვლით, ანუ საჭიროდ რომ სჭირდება მას ფსიქოლოგის დახმარებას და თვითონაც აქვს ამისი სურვილი, იმიტომ რომ ეს არის გადამწყვეტად მნიშვნელოვანი, რომ თვითონ ქონდეს სურვილი, რომ გაიაროს ფსიქოთერაპია, თუ არ ექნება თვითონ სურვილი, შეუძლებელი არის ამისი გაკეთება. თუმცა აი პრაქტიკიდან გამომდინარე, როდის უფრო გთხოვენ, რომ რა სახის ძალადობის დროს გთხოვენ? Physikuri, psychologie. Ola nere, es ist die ganze Zeit bei Ararsebos und nebis mir sache salatobis trostaba. Ubrot, sakwe mesherum, psychologie salatobis hamuts, nova jeris, ucert, da, verat no pere, pero, mechab salatobis, korpio, kimer armiert, kaus, armiert, quadrat. Zaldum, hol physikur, da, piris, privastanas. Oh, alle, da, psychologie salatobis, it's rebarriel, salatoba. Ხო, და ფსიქოლოგიური ძალადობით დანიშნეთ, რომ ვიღაცა მოგმართ უფრო მეტად არის ფიზიკური და ეკონომიკური. ფიზიკური და ეკონომიკური. და სხვა შორის სექსუალური ძალადობის შემთხვევები გვაქვს. ამჟამად ყავს ზუსტად სხვერპლი, რომელიც გადის ფსიქოსოციალური რეაბილიტაციას ჩვენთან, რამდენადაც არ უნდა გვეჩვენებოდეს იშვიათობათ, ეს უკვე იშვიათობა აღარ არის. Да, მიმართულებითაც უკვე მოგმართ ამ მსხვერპლებს. Ძალიან კარგია ამ ხრივ გამოვლინებამაც მოიმატა. Потому что შედარებით უფრო დელიკატური საკითხი იყო, ოჯახის ძალადობა ასე თუ ისე შეიძლება ვერდამალული იყოს სრულად, მაგრამ სექსუალური ძალადობა უფრო მეტად იმალება და უფრო მეტად არის მიჩქმალული. Და გამოწვევებზე ამით მინდა რომ დავასრულოთ, გამოწვევებზე აუცილებლად უნდა ვისაუბროთ ხალხთან, მაგრამ რა რჩება? რჩება ბევრი რამ რჩება დღეს გამოწვევები. თუმცა ძირითადი იმ ეტაპზე, რა ეტაპზეც ახლა ვართ ჩვენ. აი შემდეგი ნაბიჯები რა უნდა იყოს? რომ ნელა წინ წავიწიოთ. შემდეგი ნაბიჯები რა უნდა იყოს? ანუ რა თქმა უნდა, იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც მუშაობთ, უნდა გაგრძელდეს მუშაობა და უნდა დაემატოს კიდევ მოძალადეების, ქცევის კორექციის მიმართულებით მუშაობა. ეს რა თქმა უნდა, ნებაყოფილობით უნდა დაიწყოს და ნებაყოფილობით ახლა რა თქმა უნდა მცირე რაოდენობით იქნება, მაგრამ როგორც დაუშვათ, მომართვიანობა გაიზარდა მსხვერპლების მხრიდან და ეს ეტაპობრივად მოხდა და ჩვენ თვალწინ მოხდა, იგივენაირად მე იმედს ვიტოვებ, რომ ესც აუცილებლად გაიზარდება მომართვიანობა მოძალადეების. ისინი, ვინც აცნობიერებენ იმას, რომ არ უნდა იყვნენ მოძალადეები და ოჯახზე უფრო ძვირფასი მათ არაფერი არ გააჩნიათ. თუმცა არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც საერთოდ არას დაგიდებენ ოჯახი აქვთ თუ არ აქვთ, ნუ ასეთ ადამიანებზე რა თქმა უნდა არ საუბრობ. გარდა ამისა, ჩვენი სულ ახალი ინიციატივა, პირველად თქვენთან ვაჟღერებთ და ჯერ ჩვენ Facebook გვერდზეც არ დაგვიდია, იქნება ის, რომ ჩვენ ფაქტიურად მოზარდებთან მუშაობთ მხოლოდ იმათთან, ვინც ოჯახის ძალადობის მსხვერპლები არიან და ჩვენთან ხვდებიან თავშესაფარში, ან დედასთან ერთად მოდის მოზარდი ბავშვი, რომელიც არის ოჯახის ძალადობის მსხვერპლი. ეხლა გვინდა რომ გავაფართოვოთ ამ კუთხით მუშაობა, თუმცა ჩვენი ფოკუსი იყო ქალები. ეხლა ქვეყანაში არსებული სიტუაცია სუიციდთან დაკავშირებით თქვენთვის ცნობილია და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ვინაიდან გვაქვს ჩვენ გარკვეული გამოცდილება ძალადობის პრევენციის და მსხვერპლთა დახმარების კუთხით, გავაკეთოთ მოზარდთა დახმარების ძალადობის პრევენციის ცენტრი და ამისთვის ჩვენ ვიწვევთ ყოფილ პედაგოგებს, რომლებსაც აქვთ ძალიან დიდი გამოცდილება, ვიწვევთ ახლა მოქმედი პედაგოგები, ვინც არიან, ვიწვევთ ფსიქოლოგებს, ვიწვევთ ფსიქოთერაპევტებს, ექიმებს, საზოგადოების წარმომადგენლებს, თვითონ მოზარდებს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევქმნათ სამუშაო ჯგუფები და უნდა ვიმუშაოთ ძალადობის შემცირების კუთხით მოზარდებში. იმიტომ რომ ძალადობის მაჩვენებელი არა მარტო ოჯახში, არამედ ბულინგი, საზოგადოებაში ძალადობა მოზარდებზე ძალიან გაზრდილია ზოგადად ჩვენ ქვეყანაში. ამას ჩვენ ვიწყებთ ჩვენი
მოხალისეობის პრინციპით, ამ მიმართულებით ჩვენ არანაირი დაფინანსება არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ გვაქვს იმის საშუალება, რომ ჩვენ ოფისში იმუშაონ ჯგუფებმა, სამუშაო ჯგუფებმა და ადამიანებსაც ვიწვევთ მოხალისეობის პრინციპზე, რომ საერთოდ ზოგადად გამოწვევა არის ის, რომ ძალადობრივ ოჯახში იზრდება ისე მოძალადე მოზარდი. Ну, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ძალადობრივ გარემოში, სკოლაში მაგალითად ერთმანეთს რომ ბავშვები ძალადობენ, იზრდება მოძალადე პიროვნება. ისე სკოლაში, ინსტიტუტში და ასე შემდეგ, როცა ძალადობენ უფროსები, ეს პედაგოგები იქნებიან თუ ვინც იქნება, ამას მნიშვნელობა არ აქვს, იზრდებიან ისე მოზალადე ახალგაზრდები და ფაქტიურად რას ვიღებთ? ვიღებთ ძალადობრივ გარემოს, ძალადობრივ საზოგადოებას, რომელ საზოგადოებაშიც ჩვენ ყველანი ვცხოვრობთ და ჩვენი მიზანი ზუსტად ის არის სამოქალაქო აქტივისტების არასამთავრობო ორგანიზაციის ის რომ არ იყოს ძალადობრივი გარემო და სამოქალაქო საზოგადოება იყოს ძლიერი. და რა სამოქალაქო საზოგადოების ძლიერებაზეა საუბარი, თუ სამოქალაქო საზოგადოება მიიღეთ ძალადობრივი. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ და გთავაზობთ თქვენს მედია საშუალებებს, რომ ჩაერთოთ ამ კუთხით. ჩაერთოთ ამ კუთხით ჩვენთან ნებისმიერ მოზარდს, ნებისმიერ ბავშვს, ნებისმიერ ახალგაზრდას შეეძლება კონფიდენციალურად მოვიდეს თავის ტკივილზე, თავის გასაჭირზე, თავის პრობლემაზე გვესაუბროს. ჩვენ აუცილებლად გამოვნახავთ გამოსავალს და აუცილებლად დავეხმარებით ყველას და რა თქმა უნდა კონფიდენციალობაც იქნება დაცული, იმიტომ რომ ხშირად მოზარდები ვერ უბედავენ მშობლებს, ვერ უბედავენ პედაგოგებს ის, რაც თვითონ აწუხებთ და ეს ტვირთი და ეს სიმძიმე გვინდა რომ ჩვენ ვიტვირთ. სიამოვნებით, როგორც მე ინდივიდუალურად რუსთან კვარამაძე დაგიდგებით გვერდში და ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ეფექტურად იმუშაოს თქვენმა მოხალისეობრივმა კამპანიამ თუ აქტივობამ, ასევე მეცხრიარხით თქვენს გვერდით იგულეთ სიამოვნებით, საინტერესოა და წარმატებას გისურვებთ, ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებს გეგმავთ და ძალიან კარგია, რომ ამაზე დაიწყო უკვე ესე მუშაობა, იმიტომ რომ რატომღაც ძალადობის ხერხლად ხშირ შემთხვევაში ქალი აღიქმება, თუმცა ოჯახში სადაც კაცი ძალადობს ქალზე, ბავშვიც აუცილებლად შვილებიც აუცილებლად მსხვერპლები არიან, პირდაპირ თუ ირიბად მაინც ეხება მათ ეს ძალადობა. მარიამ, ასევე გამოწვევებზე მინდა კითხო, კიდევ იმისთვის, რომ უფრო მეტი პაციენტი გყავდეთ, მეტი ბენეფიციარი გყავდეთ ფსიქოლოგებს, საჭიროებიდან გამომდინარე ცხადია, კიდევ რა უნდა გაკეთდეს ამისთვის, გამოწვევებზე რომ ვისაუბროთ, ასევე რა რჩება დაბრკოლებებად, რომ მოვიდნენ ფსიქოლოგამდე? რეალურად მე მირჩევნია, რომ ძალადობის მსხვერპლები არიყვნენ ჩემი პაციენტები, სიმართლე რო გითხრათ, იმიტომ რომ მირჩევნია უფრო მეტად ვიმუშაო რეალიზებაზე, უფრო მეტად ვიმუშაო რაღაცა რო ადამიანების პირონ უზდაზე და ასე შემდეგ. ზა რეალობა ჯერჯერობით ასეთი არ გვაქვს სამწუხაროდ. ხო, ჩემი აზრით, აი გამოვლენილ თვალსაზრისით, აი ჩვენც ახლა რო გქონდა 14-დღიანი კამპანია, ჩვენი ლოზუნგი იყო არ დააგვიანო ქმედება და ზუსტად იმას ასახავდა, რაზეც ქალბატონმა მარინა მისაუბრა, რომ ჩვენ მეზობლები, თანაქალაქელები, ვინც ხედავთ ძალადობას, ყოველთვის თავს ვიკავებთ ქმედებისგან და ამის გამომწვევ მიზეს მივაგენი, ასე ვთქვათ, რატომ ვიკავებთ თავს ამისგან. იმიტომ რომ მე თუ ჩემ მეზობელი არ ვიცი ძალადობს თავის ცოლზე ან ქმარზე, არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ქალები ძალადობენ კაცებზე და მე დაურეკავ 112-ში, მე როგორც მეზობელი, რომელმაც ვიცი რომ იმ სახლში ბავშვიც არის, თუნდაც მარტო ამ მიზეზით, მე მიწევს რომ რაღაცა დღეები გავატარო დაკითხვაზე, ყველამ გაიგოს რომ მე დაურეკე და უამრავი საკითხის და პრობლემის წინაშე ვდგებით. რასაც იწვევს 112-ში განხორციელებული ის არის არაკონფიდენციალურობა. ანუ
Чем я зрит, чем я пират ему созреба, если ты, а то мне читарекили, чем я дарекили, их не могу конфиденциалури, мы его играть, это купи, мы сами это когда мы с ним сажаться, то без пакта, если чем тогда, ничего тоши, арвитси, кому их не пить, чем сарсе бобас, прогорт, сарит, кому хорсе, ты, а юг, арвитси, холазе, кидурас, чем тховаши, а мы чем тховаши, пикшабро, хвела, это тебаром, чайриоста, урод, эти трарис, скуси проблема месмис маграм ме ро мекнева проблема амис хадзе укве тавс викавеб имис гамо ро ме проблема шевкна арамарто имис гамо ро такитхвазе онда вичде мтели дга арамед имис гамоц ро иг мере мтели мезоблеби чемзе онда илапаракебен ту арвизи челеба чеми оджахис цэвребис сванера шехетулеба ак да амис гамо кавати могуидес оджахш да уамрави проблема шейдлеба шевкнас адамиас амас адамианва амас чемс мекобаш мовида эсети шемтхова састрапоши дарека кучаши цудат гахта ადამიანი და მოკლედ მთელი დღის საქმეების ძალიან ბევრი საქმის გადადება მოუწია იმის გამო რომ 112 დარეკილი ზარის გამო დაკითხვაზე ყოფილიყო და რაღაც საბუთები შეესო. ამიტომ ვფიქრობ რომ ამ კუთხით ყველაზე მეტად გვჭირდება დღეს ხელი შეწყობა რომ მაქსიმალურად მოვახდინოთ პრევენციის კუთხითაც ხო კარგია ეს გამოვლენის კუთხითაც კარგია და ადამიანების დაცვის კუთხითაც კარგი არის ზოგადად იმიტომ რომ კლაუდნენ ადამიანს მაშინაც შეიძლება არ დარეკოს სხვა მამის გამო ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის საინტერესოა ეს რუსუდან ანუ ჩვენ Facebook გვერდზე Women's Organization ერთად იწერება სამცხე ჯავახეთი ტირით ეს არის ჩვენი Facebook გვერდი, ხვალ უკვე დაიდება ინფორმაცია ჩვენი აი ამ მოხალისეობრივი ინიციატივის ფარგლებში არ დააგვიანო ქმედება ამ სლოგანით და მე მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს და შემოგვიერთდნენ დიდი მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო სიახლეებისთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმრები იყვნენ მარინა მოდებაძე, დემოკრატ ქალთა საზოგადოების დირექტორი და მარია მიველაშვილი, ამავე ორგანიზაციის ფსიქოლოგი. ჩვენ ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვის და დახმარების მექანიზმებზე საუბრობდით, რა სახის მხარდაჭერა შეიძლება აღმოუჩინოს მსხვერპლს არასამთავრობო ორგანიზაციამ, როგორც იურიდიული, ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ. მე ამით გემშვიდობებით, დღეისათვის ეს იყო შეხვდებით. Мы мало получаем от этого, это знакомьтесь.